დღეს გადავფხიკავ უამრავ ლატარიის ბილეთს. გადავფხიკავ, გადავფხიკავ და გადავფხიკავ. მანამ სანამ ამ ადამიანებივით არ მოვიგებ. და თუ გამიმართლებს და იღბალი ჩემს მხარეს იქნება, ამოგებული თანხით ვიყიდი PlayStation-ს. დამატებას გისურვებთ. ანუ შეხედეთ რამდენია. დაახლოებით რო წარმოედგინოთ სიგრძეში რამხელა, ანუ ხალხი ძალიან გაკვირვებული მიყურებდა ამით რომ ვმოძრაობდი, ვერ დავკეცე და აი ამან უნდა მომაგებინოს მე PlayStation. <coughs> აქ გვაქვს 50 ცალი ლატარიის ბილეთი, რომელსაც გადავფხიკავთ და ამ მოგებული თანხით, თუ ჩვენ არ გვეყოფა რომ ვთქვათ PlayStation-ი ვიყიდოთ, რაღაცა სხვა მოვიგებ აქ. კიდევ ვიყიდე ლატარიის ბილეთებს კიდევ, კიდევ, კიდევ და კიდევ, მანამ სანამ არ მოვიგებ, ან არ წავაგებ ბოლომდე. ამიტომ მოდი დავიწყოთ. ჩემი საყვარელი ფერი არის მწვანე და მოდი მწვანეთი დავიწყოთ. პირველი წაგება, მაგარია. შემდეგი 0.7, ერთი მოგება გვაქვს, კიდე ორი მოგება. კაი, ორ ცალმა მოიგო, ნახოთ აბა რამდენი ლარი მოვიგეთ. 5, 10 ლარი. პირველი 10 ლარი მეგობრებო. ზოგადად ვარ ძალიან იღბლიანი და ამიტომ გადავწყვიტე რომ მიყიდა ეს ლატარიის ბილეთები. მოკლედ ხუთიდან ერთში მოვიგე. ყლე ხარ მამა. ფიანა! კიდევ ერთი მოგება და ეს არის ორი ლარი. სულ გვაქვს 12 ლარი. კარგი, შემდეგი წავაგეთ. კიდე მოვიგე, აი მოვიგე, ძვლის მწვანეში მოვიგეთ, ანუ ორი ცალი და ეს არის ოთხი ლარი მოვიგე კიდევ. კიდე მოვიგეთ და ეს შეადგენს ოთხ ლარს. ოთხი ლარი მოვიგე კიდე. მოკლედ ყველაზე მაღალი მოგება მაინც ჯერჯერობით იყო 10 ლარი. წავაგეთ? არა, წავაგეთ. ორი ცალი მოვიგე, ვნახოთ აბა ორი ლარი. ორი ლარი. კიდევ ოთხი ლარი მოვიგე. ვაგებ და ვაგებ ჯერჯერობით. წავაგე. წავაგე, წავაგე. ძალიან ბევრი წაგებაა უკვე და ესენი დამრჩა გადასამხე კი ჯერჯერობით არის რაღაცა შანსები, რომ PlayStation-ი მოვიგო. წავაგე, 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 წავაგეთ, წავაგეთ. თვლივს 10 ლარი, ვაუ! 10 ლარი მოვიგე კიდევ. მშვენიერი. ბევრი 10 ლარები გვინდა. ყველაზე მეტი ამ ბილეთში შეგვიძლია მოვიგოთ 20000 ლარი. 20000 ლარი? არის ძალიან ბევრი PlayStation. თვლივს კიდევ 0.7, 0.7. 0.7, 0.7, 0.7, რას იძახი? 1 2 3 4 5 0.7. 5 0.7 ამოვიდა. ვაუ, მსგავსი ის არ მქონია შემთხვევა. ნახოთ აბა რამდენია ორი ლარი. ორი ლარი. ორი ლარი. ორი ლარი. ორი ლარი. კაი რა, კაი რა. 10 ლარი მოვიგე. 5 0.7 ამოვიდა და 10 ლარი მოვიგე, ანუ ჩემ გასამწარებლად აკეთებთ ხო ამას? 0.7 ამოვიდა კვლავ და ორი ლარი. დანარჩენ ბილეთებში სადღაც 20 ცალამდე იქნება ალბათ დარჩენილი. ვნახავ მოვიგე თუ არა, უბრალოდ არ ვნახავ თანხას რამდენია მოგებული და ბოლოს ერთად ვნახოთ. ვაფშე აღარ ამოდის ეს 0.7. აი 1 0.7, 1 0.7 არის. მოდი აქ დავდოთ ეს 0.7. აი 2 0.7, მშვენიერი. ორი ბილეთი მოვიგე, რომელის თანხაც არ ვიცი რა არის. აი 2 0.7 მშვენიერი. კაი. აქ არის ოთხი ცალი მომგებიანი, რომლის თანხა არ ვიცი რამდენი მოვიგე ამაში და ახლა ერთად ვნახოთ. პირველმა 0.7-მა მომაგებინა ოთხი ლარი, შემდეგმა 0.7-მა მომაგებინა 20 ლარი მოვიგე აი ამაში. ოთხი ლარი და ამ 0.7-ში მოვიგე ორი ლარი. სულ მოვიგე 12 ცალში. 50 ცალიდან მოვიგე 12 ცალში მხოლოდ. და ჩვენ სულ მოვიგეთ 76 ლარი. სულ ვარ 24 ლარის წაგებაში. ახლა წავალ და კიდევ ვიყიდი ამით ბილეთებს. ოღონდ ამჯერად ყველაზე მაღალი თანხა მოვიგე იმაში. ლურჯ ფერში, ამიტომ ვიყიდი ყველას 76 ლარის ლურჯ ფერის შვიდიანებს ვიყიდი და ვნახოთ იქნებ. მოკლედ ამჯერად მინდა ყველა ლურჯი ფერის. აუ, მას სამწუხაროდ ვერ დაგიშლით ბილეთი? ვერა. ისე მე მეს მოუგე აქ მაღალისა. კი, ჩემთან 56 ლარი. აქ მოიგეს 50, რომელში მოიგეს? სამლარიანი იღბლიანი ლარი. წავედით გადავფხიკოთ. მოკლედ ამჯერად ცოტა ვიყიდე, მაგრამ ცოტა ძვირიანებიც. აქ შეიძლება ნახევარი მილიონიც კი მოვიგო. ნუ არა მგონია, მაგრამ ამჯერად გადავფხიკავ ყველას, მაგრამ არ ვნახავ თანხას და თანხა ვნახოთ ბოლოს ერთად რა. ვნახოთ აბა რამდენი მოვიგეთ სულ. ლურჯები გავაკეთოთ ბოლოს. კაი, ჩვენ მოვიგეთ აქ ოთხი ლარი, ორი ლარი, ორი ლარი მოვიგეთ მხოლოდ. ოთხი ლარი, ორი ლარი, ორი ლარი, ოთხი ლარი კიდევ, ორი ლარი, ორი ლარი და ორი ლარი, ორი ლარი, ოთხი ლარი კვლავ. სულ მოვიგეთ 20 ლარი მოვიგეთ სულ ამ ბილეთებში. აქ შეგვიძლიათ მოვიგოთ 50000 და იმ ქალმა მითხრა რომ ამაში ვიღაცამ ჩემთან მოიგო 50000 ლარი. მოვიდეს 50, ვა მოვიგე რაღაც. და ჩვენ მოვიგეთ 3 ლარი. ძვირადღირებული ბილეთი, რომელიც ხდის 7 ლარი და შეგვიძლია აქ მოვიგოთ ნახევარი მილიონი. ვაუ, 50 ლარი მოვიგე ამაში. მე გადავები? 50 ლარი მოვიგე. დავბრუნდით ისევ. ამჯერად ვიყიდე მხოლოდ ეს ყველაზე ძვირიანი, რომელიც იყო 7 ლარიანი ბილეთები, რომელშიც შანსი არის, რომ ნახევარი მილიონი მოიგო. თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ რა მოხდა. ვერ მოვიგე ერთში, ვერ მოვიგე ორში, სამში, ოთხში, ხუთში, ექვსში, შვიდში, რვაში, ცხრაში, მაგრამ ბოლო ბილეთმა ისეთი რამ დაწერა, რასაც ვერ წარმოიდგენთ. 15 ლარი მოვიგე წვლივს. 15 ლარი, 100 ლარიდან 15 ლარს. Fuck. ის დაახლოებით არის 200 ლარის ბილეთია აქ რა. დავრჩი PlayStation-ის გარეშე.